ტოქ-შოუში. ჩაიცი ქართული ატარე, ქართული ეს არის აი ამ გადაცემის ერთ-ერთი მთავარი მოწოდებაც კი და ჩემი სტუმარი არის ადამიანი, რომელზეც მართლა ყველა თანხდება საქართველოში, რომ ყველაზე გემოვნებიანი ქალბატონი არის. მოკლედ მაკა არის ჩემი სტუმარი, მაკა ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის ვცდილობთ, რომ თქვენი სამს იყოს ქართული. ეს არის ესეთი პრინციპული და ესე მიღებული გადაწყვეტილება თუ აი რაღაცა ბუნებრივად მოვიდა? გამარჯობა ეკა, ძალიან მიხარია კიდევ ერთხელ შენი ნახვა და ყოველთვის მიხარია, როცა შენი სტუმარი ვარ. საინტერესოა, რომ ბოლო პერიოდში ეს ტენდენცია კიდევ უფრო განვითარდა და ეს ქართული მოდის ინდუსტრია წინ მიდის, რაღაცა სწრაფი ნაბიჯებით მიიწევს წინ. მაგრამ ის კითხვა, რაც დამისვი, რომ ჩემთვის პრინციპულია თუ არა ქართული მეცვას არანაირად, მე შემიძლია წავიდე მეორადშიც კი და შევიძინო ის სასურველი სამოსი, რაც მომეწონება. შეიძლება აღმოჩნდეს საუკეთესო ბრენდის კოლექციიდან, თუმცა ქართველი დიზაინერები იმდენად საინტერესო სამოსს ქმნიან, რატომაც არა. როცა გაცვია ქართული, თან ეს რაღაცა პატრიოტული მოტივიც არის ჩემი აზრით, რომ შენს ქვეყანაში ესეთი დახვეწილი გემოვნების ადამიანები ცხოვრობენ, რომლებიცაც შეუძლიათ რომ აკეთონ ისეთი სამოსი, რომ შენ ამაყად წახვიდე და ატარო ისეთ ქვეყნებში, სადაც ხო რაღაც პიკია, ხო მოდი მაგალითად პარიზში, თავისუფლად შემიძლია რომ გავიარო ერთ-ერთი ჩემი საყვარელი დიზაინერის ტანსაცმლით და ეს იყოს ჩემთვის ძალიან მიღებული. ასევე მე ვაკეთებ თვითონ რაღაცა სიუეტებს. მაკა ეს ამბავი და აი რა მომიყევი უფრო დაწვრილებით. იცი ეგრე გამომდინარე რომ მხატვარი ვარ, ჩემი ხედვა მაქვს, თუ ხარ ხელოვანი, შემოქმედი, ინსპირაცია მოდის ყველაფრიდან, ყველაფერი ცოცხალი რაც არის და რასაც გააჩნია ფორმა, ფერი, ფაქტურა. შეიძლება ყნოსვითაც კი წარმოიდგინო რაღაცა, კი, ხო, ეს არის შემოქმედებითი პროცესია. ამიტომ აი რაღაცნაირად ტანსაცმელს რომ დამჭირდა, ადრეც ყოფილა რა, მაგრამ ბევრი არასოდეს არ მიფიქრია ტანსაცმელი არ ყოფილა და ჩაცმა ჩემი. უფრო სტილი ალბათ. ალბათ სტილი. და ყოველთვის მახსოვს რომ მოწონდათ როგორ ვიცმევდი. ხო, ყოველთვის აღნიშნავდნენ რომ ვირა საინტერესოდ გაცვია, უი ეს რაღაცა საიდან და ყოველთვის ჩემი მოგონილი იყო რა რაზე ჩამეცვა, რა ფორმით მეტარებინა, უცებ შეიძლება შარფი როგორ მომეხვია, ან ამასთან თმები როგორ, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ამ სტატუსით ხო რაღაცები უკვე ცოტათი ჩარჩოში ექცევა. თუმცა მაინდამაინც ისეთ ჩარჩოშიც არა შეგიძლია, რომ რაღაც აქსესუარით შენი ხასიათი აჩვენო, შენი განწყობა. ასე რომ ძალიან შეზღუდულიც არ ვარ. ერთ-ერთი პირველი ესეთი გამოჩენა უკვე ამ სტატუსით, ეს იყო ინაუგურაცია და ეს იყო სამი სხვადასხვა ლუქი, როგორც ეძახიან. ხო, რა ვიცი, სამივე იყო ძალიან დასამახსოვრებელი. როგორ არჩიეთ, ვინ იყო ეს დიზაინერი? თავიდან რო ვიცოდი რომ ინაუგურაციაზე უნდა მწმოდა რაღაცა განსაკუთრებული, ხო, იმიტომ რომ სადღესასწაულო დღე არის, მაგრამ სამი ეს იყო ლოკაცია, სადაც ეს იყო ფიცის დადება, შემდგომ იყო თეატრში წარმოდგენა და იყო მერე მიღება. ამიტომ სამი სხვადასხვა სამოსი უნდა ყოფილიყო და რა თქმა უნდა, შერჩევაც მოხდა იმითი, რომ აქ შედარებით კლასიკური და უფრო მკაცრი უნდა ყოფილიყავი ჩემი აზრით და რაღაცა ამ ტენდენციებითაც რაც ვიცოდი პროტოკოლურად, ჯერ ისეთი მზად არაფრისთვის არ ვიყავი, მაგრამ ნუ წარმოდგენა მქონდა. ეს პირველი სამოსი მოვიგონე მე, როგორ უნდა მწმოდა, რაფერი უნდა ყოფილიყო სილუეტი, პიჯაკი. დანარჩენი არ მქონდა წარმოდგენილი, თუმცა ვფიქრობდი და უცებ მოვიდა ესეთი შემოთავაზება დათუნასგან, სულიკაშვილისგან, რომ მე შემიძლია შევქმნა ორი ესეთი ლუქი მაკასთვის, წარმომიდგენია როგორი იქნება და თუ იქნება თანახმა, მე შემიძლია რომ მისთვის შევქნა ეს სამოსი. და უცებ რომ დავიჯექი, გამახსენდა რაღაცეები, რაც მინახავს დათუნასი და გამახსენდა რომ რაღაცეები მომწონდა. ფიქრე რატომაც არა, მოდი სინჯოთ და არიში რომ არიან ძალიან მაღალი კლასის დიზაინერები და ნუ რაღაც განსაკუთრებულ შემთხვევაში კი წავალ და ვიყიდი, მაგრამ რატო დავიწყო ძებნა იქ, როცა არის აქ.
წავედი მაჩვენა რაღაცა კაბა იყო რის მიხედვითაც მე შექმნა ეს ჩემი შავი ესეთი ტრაპეცია კაბა რომელიც მართლა ძალიან ლამაზი გამოვიდა და ჩემი სილუეტი დაინახა ზუსტად მიხვდა რა შეიძლებოდა ჩემზე ლამაზად დამჯდარიყო მომენტალურად დავე თანხმე და ვუთხარი საერთოდ არაფერში არ ჩავერეოდი შემდეგზე უკვე საერთოდ აღარც მიკითხავს რომ რას აპირებდა და ის ზუსტად ის გააკეთა რასაც სიამოვნებით ნახავდი მაღაზიაში და შევიძენდი. ჩვენი გემოვნება დაემთხვა, ჩემი ნდობა დაიმსახურა დათუნა და სულაც არ ვნანობ, იმიტომ რომ შემდგომაც ჩვენ თანამშრომლობთ და რასაც ვთავაზობთ ყოველთვის, აი ორი სიტყვით ვაგებინებთ ერთმანეთს. არის ეს რაღაცა წესები, რაც აუცილებლად დასაცავი არის, როდესაც საცნობ განსაკუთრებით პირველ ლედის. და ვფიქრობ, თითქმის ყველა პოლიტიკოსის მეუღლეზე, რომელიც თქვათ რაღაცა მნიშვნელოვან შეხვედრაზე ან დახვედრაზე მიდის. სადაც იყო ინაუგურაცია, მაკამ გააკეთა ძალიან სწორი არჩევანი. მან გადაწყვიტა, რომ ქართველი დიზაინერის სამოსიც მოდა ამ მნიშვნელოვან დღეს, რადგან ვფიქრობ, რომ ამ დღეს წარმოადგენს შენს ქვეყანას და მაქსიმალურად ანუ კარგია, რომ ქართველი დიზაინერის გაცვლა და არა ფრანგის და სხვა რომელიმე ქვეყნის დიზაინერის სამოსი. მაკასთან მუშაობა ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ თვითონ პიროვნება არის ძალიან საინტერესო, ძალიან მოყვება, ზუსტად იცის სად რა უნდა და რა უხდება, ზუსტად იცის თავის ფერები, დაძაბულობა არ არსებობს მოკლედ ამ მუშაობის პროცესში და ეს ძალიან უწყობს ხელს შედეგს, რაც არის ხოლმე საბოლოოდ. მაკაც ერევა, იმიტომ რომ არის რაღაც დეტალები, რაც თქვა შეიძლება მე გამომრჩა ან ვერ გავითვალისწინე, რაღაც დიზაინერებთან მუშაობს მაქსიმალურად რაღაც ეიფორიაშია და არის რაღაცები, რომ შეიძლება მე ძალიან ვაფრენდე და მეუბნება მაკა რომ დამშვიდი აქ ეს აშე გვიძლია რომ გავაკეთე. მაკას სტილი, ფადანაჩელ პირველ ლედებს თუ ავიღებთ, განსხვავებულია თანამედროვეობით, ალბათ ესე ვიტყოდი, რაღაცა სიახლეებით, რაღაც ახალი დეტალის ძიებაშია სულ. ახალს მუშაობთ რაღაც ახალ კაბებზე სხვადასხვა დღეებისთვის და რა თქმა უნდა, რაღაც ვეძებთ საინტერესო დეტალებს, რომ იყოს განსხვავებული, განსაკუთრებული. აი ეს ის კაბა, რომელზეც ახლა ბოლოს მუშაობთ, ძალიან საინტერესო თარგეტი, სხვადასხვა და რაღაც ფორმებით გამოკვეთილი, თუმცა ცოტა სტანდარტული არის. გული საკმაოდ ისეთ საინტერესო, დგომა და ეს რამას ექნება თავი შარვალი ასევე. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მოუხდება მაკას. მაკა, მრავალრიცხოვან საერთაშორისო შეხვედრებზე მართლაც ერთგვარი პატრიოტიზმის ნიშანიც არის და ძალიან კარგი ტონია. როდესაც ჩენი ქვეყნის პირველ ლედის აცვია ქართული, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ესეთი მაგალითები, მაგალითად დავუშვათ იგივე ესპანეთის პრინცესას მაგალითი, რომელიც ძალიან ხშირად ზარას მიმართავს, მაგალითად იგივე მიშელ ობამა და მაკა, რომელიც აი ესე ორგანულად შეერწყა ამ ქართულს, ატარე ქართულს აი ამ სლოგანს. მაინტერესებს აი ოდეს მე თუ დაინტერესებულა ვინმე, აი ამაზე აქცენტი კეთდება, აი როგორ არის ხოლმე შეხვედრები? იცით რა არის, არ უკითხავთ, ესეთი რამე არ მახსენდება, მაგრამ ყოველთვის აღნიშნავენ. ხო რა. რა, აი რა საინტერესოა, რა კარგი ფერია. სადაც ჩავდივარ, ყოველთვის მეუბნებიან გოგოები იმ საელჩოში მომუშავე, რომ აი ჩვენ ვზივართ და განვიხილოთ, რომ რა კარგია, რომ ჩვენი პირველი ლედი. ხო, ეს წარმომადგენლობითი სახეა ალბათ და ყოველას უხარია, ისევე როგორც ხა ელემენტარულად, როცა ჩემ გვერდზე მოდის ადამიანი, რომელსაც გემოვნებითაც ვიალ, ვარცხნილობას კარგი აქვს, ხო? გამოიყურება ესე. მე ვამაყობ. მე მას ვემზადებოდი. კი, და აი რამდენი კომპლიმენტი მეტიგეთხარ. ამიტომ არ მithkos, მაგრამ ხო ბუნებრივია განსაზღვას რაღაც რაღაცა. რა თქმა უნდა, ბუნებრივია. მე ყოველთვის მიხარია, რომ ჩემ გვერდზე ადამიანია, რომელსაც გემოვნებითაცვია. მე სულ აღნიშნავ იმას, რომ ადამიანს გემოვნება და ხედვა აქვს ისეთი, როგორც ხედავს. შეიძლება ვიღაცა საერთოდ არ აინტერესებს, მე უბრალოდ მიყვარს და მომწონს და ნუ აი ეს ტიპაჟი რომ რომელშიც ხარ მთელი ცხოვრება და ამაშია საკუთარი. აი ყოფილა რომ სადღაც წავსულვარ ძალიან ესე მოუწესრიგებლად.
მაგრამ აი ეს მოუწესრიგებლობაც გამოხატავს რაღაცა ჩემში ნაგანდგომარეობას და სასაცილო ალბათ არ ყოფილიყო. ვიღაცისთვის მიუღებელია შეიძლება რომ ეს რაღაც არ გაცვია ძალიან ესე ამ ქორწილში სპეციალურად. მე არ მიყვარს მაკიაჟი მაგალითად, ხო? ყოველს მევნებიან, დე ჩემიც კი მევნება, რომ აი გაიკეთე, გაიკეთე. არ მიყვარს აქსესუარები ბევრი. ყოველთვის აი რაღაცა ერთ-ერთი უკმაყოფილდები შეიძლება. ეს ძივი ჩემი აწყობილია და მიყვარს იმიტომ რომ რაღაც 20 წლის წინ ავაწყე ძალიან ადრე მაშინ მიყვარდა ძივები, რაღაცებს ყიდულობდი დეტალებს და ჩემს ძივებს შლიდი. ნუ ეს სულ მქონდა აი ამ შემოქმედებითი პროცესის შედეგია. თუ რამე მაცვია, ან რამე აქსესუარი მაქვს. ისიც არ არის თემა, ხო, რომ აუცილებლად ძალიან დიდი თანხა უნდა გადაიხადო, რომ ჩაიცა გა. არც ერთ შემთხვევაში, ჯერ ისეთი ხო, არ ვიცი, ხო, მაგდენი ფული არასდროს არ მქონია, რომ წავიდე და ვიყიდო 3000 ევროიანი პიჯაკი. ძალიან მომწონებია, მაგრამ თავს ვერასოდეს ვერ მიცემ უფლებას, ელემენტარულად არ. ხო. სულ ფიქრობ რაი რომ მქონდეს, ალბათ ძალიან ბევრი ფული რომ მქონდეს, მანდ უკვე რაღაცა ვეღარ საზღურავ, ხო? არის ეს მომენტიც. მე არ მქონია ეგეთ შესაძლებლობა არც ერთ ეტაპზე ჩემი ცხოვრების, მაგრამ ფიქრობ რომ თუ შენ მოგწონს ანსაცმელი შეიძლება ისე მოგწონდეს, რომ საერთოდ არ შეადა რო აი ძვირფას არმანის პიჯაკს, რომელიც არმანი, რომელიც საოცარ პიჯაკს ქმნის. ეს მისი ეს არის რაღაცა განსაკუთრებული, ხო, ეს მთელ სოფლიოში ცნობილია. ისე აკეთებს, რომ არც იციან როგორ კერავს. გამოუცდა საიდუმლოა. მართლა. ხო, აი კი, არის რაღაცა საიდუმლო, რომ ვერ ხვდებიან როგორ გადმოიღონ მისგან. აი ის თარგი. ხო, საოცარი ეს ხელოვნება, მაგიტო ვამბობ, რომ ეს არის ხელოვნება, იამამოტო როგორ ჭრის. ვერავინ ვერ ხვდება როგორი აჭრილია, ან როგორ არის იქ რაღაც ჩაკეცილი. ასევე როგორც ჰერმეს აქვს თურმე ასეთი საიდუმლოებები, ვერავინ ვერ ხვდება. ფანტასტიკურ პატენტებს აკეთებენ, იღებენ, მაგრამ ის ის ვერ აღწევენ იმ. ასე რომ, ნუ ეს არის მართლა რაღაცა განსაკუთრებული შემოქმედება, ჩემი აზრით, აი როგორც რაღაც კლასიკოსი მხატვრები ქმნიდნენ თავის სტილს და ფერს და ვერ ხვდებოდნენ იქ როგორ ხდება ლისირება, ქვია მაგას, როგორ ადებენ ერთმანეთს, მე როგორ აი ისეთივე დამოკიდებულება შეიძლება გქონდეს სამოსის მიმართ. მაგა აი თქვენ აღნიშნეთ ეტიკეტის კუთხით, მაგრამ აი მაინც მაინტერესებს, არის თუ არა პირველი ლედისთვის აი რაღაც განსაზღვრული ის რომ გამომწვევი არ უნდა იყო. ფერი, აქსესუარი, უცებ ახლა მე რომ გავიკეთო ძალიან დიდი საყური და წავიდე შეხვედრაზე, სადღაც ისეთი ოფიციალური, სადაც არის ძალიან საქმიანი შეხვედრა. არასწორია, ის კი არა, რომ შეიძლება მე რედაქციონ რო გავლენ ხა პირდაპირ, არავინ, მაგრამ უხერხულია. უხერხულობას ქმნის. აი როგორც სადღაც ისეთ ადგილას დიდი დეკოლტეთი არ წახვალთ, ხო? სადაც უხერხულია და გრძნობ, რომ ესე შეიძლება რაღაცა ესეთი თამამი დეკოლტე რაღაც განსაკუთრებულ საზეიმო ვითარებაში ჩაიცვა, წითელ ხალიჩაზე გაიარო, ნუ ქუსლზეა კიდე და ძალიან მაღალი ქუსლი უხერხულია. ხო. როცა მიდიხარ, მე მახსოვს ეგეთი ფოტო იყო დედოფალი უყურებს, რომელიღაცა ქვეყნის პირველ ლედის. აცვია, ჯერ პლატფორმა და მე ეს ქუსლი არის რაღაცა უშველებელი, ძლივს მოდის ეს ქალი, მაგრამ მისთვის ეს არის ძალიან მოდური და დახვეწილი ჩაცმულობა და ინგლისის დედოფალი უყურებს გაოგნებული, ცოტა შეშინებული. ცუდი ტონია ერთ სიტყვაში. მათთვის ხო, ვინც ამას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს, ცუდი ტონია. იცი, ზომიერება უნდა დაიცვა და რაც მე არ მგონია რომ ესეთ ჩარჩაში უნდა მოექცე და შეიზღუდო, რომ უკვე მართლა ტანსაცმელი ცალკე იყოს და შენ ცალკე და შემოჭილი და იმის ესეც აღარ ქონდეს რომ გაზე ილაპარაკო, ხო, იმის ტყერად უნდა იყოს, ორგანული უნდა იყოს, ტანსაცმელი უნდა მოირგო, ორგანული უნდა იყოს აუცილებლად და თავს უნდა გრძნობდე კომფორტულად და ესე თამამად და მყარად, რომ ამან არ წაიღოს შენი ყურადღება. მე რო ეხლა წერდე სტატიას, ვიტყოდი რომ მაგამ მოვიდა ისეთი, როგორცაც მე ველოდებოდი, ეს ძალიან ისეთი
Pastelური ფერის ზედა სამოსი ძალიან სადა, ძალიან გემოვნებიან, არაფერი ზედმეტი, აბსოლუტურად ნატურალური და აი მე ვხედავ თქვენში აი გადაკვეთას ქართულის და რაღაც ფრანგულის შეიძლება რა ვიცი, აი რაღაც აი არის ეს საერთოდ. აი ცით რა ხო რა ხალხურად ღებას ვაქცევდა უთქვამთ რომ აი ეს ქართულ ფრანგული ეს სინთეზი ვხედავ შენში. ალბათ არის მართლა ეს. და რა ძალიან მე ვთვლი რომ მართლაც ახლა ძალიან მომწონს ბრიტანული მოდა ძალიან. Ну იაპონური არის ჩემთვის ყველაზე ესეთი. აი არ ვიცი რა გითხარ, ორგანულს ვერ ვიტყოდი, მაგრამ საინტერესოა. მაფთოვანებელი. ეს არის ყველაზე მეტად და სწორად ეს ქალურობა. გამოხატულია აი ამ ფრანგულ მოდაში და მე მგონი მაგაზე არც არავინ არ კამათობს. აი როგორც ხა იტალიური მოდა, ხო საოცარი ხა მილანში, ხო საშოპინგო ქალაქია და ყველა ჩადის. მაგრამ ისეთი დახვეწილი, როგორც ფრანგული მოდა და როგორც ფრანგები აწდიან აი ამ ტანსაცმელს. ეგეთი მე მგონი სოფლიოში არ არსებობს. და ბოლოს რა გამოარჩევს ქართულ სამოს, ქართულ დიზაინერებს, აი რატო გახდა ესეთი საინტერესო? ეცეთ რა არის, მე მგონია რომ შემოქმედებითად აქ იმ აი ინსპირაციაზე რო ვლაპარაკობდი, ისეთი გარემოა და ისეთი ფერები, ეს სიმსუყე, ამდენი ფორმა, ამდენი ფერი, ეს ამდენი ცვლილება, თვითონ საქართველოში წარმოიდგინეთ როგორ არის, ამ პატარა ქვეყანაში ჩატეულია სუბტროპიკები, ზღვა, მთა, უდაბნოც კი. აი როგორ შეიძლება რომ ეს ენერგეტიკა არ მოქმედებდეს ადამიანებზე, რომლებიც ხედავენ ფერს, ფორმას, სილუეტს, ხასიათს, ხო? და შენ საშუალება გაქვს, თუ ამისი ხედვის უნარი გაქვს, თუ შემოქმედებითად აღიქვავს სამყაროს. შენ არ გადმოიტანო ეს ან არქიტექტურაში, ან ტანსაცმელში, ან აი თუნდაც ხა ამ სადაც ვარდ, ხო? ეს ხო აი ნათელი მაგალითია იმისა, რომ შეიძლება ინტერიერი შექმნა ისე, რომ აი კომფორტულად დაჯდე, თან მოგწონდეს, თან რომელ კუთხეშიც გაიხედავ, ისეთი ყვავილი გიყურებს, ისეთი მცენარე, ისეთი ავეჯი. Ну აი ყველაფერი ერთმანეთთან არის ჰარმონიაში. ასე რომ მე ვფიქრობ, ა და კიდეც რა გამახსენდა, ატარე ქართული, ხო? აი სამოსელი პირველი მაგალითად, ხო? ხო. ხშირად მოხდა კრიტიკის ქარცეცხლში, მაგრამ და თქვათ, როდესაც ჩაიცვა მაკამ და გიორგი, ყველა ხონერად გამოჩნდა. ალამაზი, ატარა მაგარს. მე არ შემხვედრია მაკა. მე და გიორგი ეს პირველ რიგში გადავწყვეტეთ, იმიტომ რომ ბოლომდე მხარი დაგვეჭირა იმ ადამიანებისთვის, ვინც უდა წასულიყო და ეგ ესპარეზა, რომ საქართველოს ეს ახალერბინა და როგორ შეიძლება ისე გააცილო ეს ადამიანები ლანძღვაგინები და ესეთი ცუდი მუხტით, იმდენად ბევრი ცუდი ითქვა, რომ შენ გთრგუნავს ეს ბუნებრივია. და სხვათა შორის მე რა აღმოჩნდა, ესეთ გერმანულმა ჟურნალმა მე მგონი აღნიშნა 6-ეულში ჩასვა საინტერესო ტანსაცმლის. მე მგონი მათ ნახეს თქვენი ფოტო და იმანაც იმოქმედა. შეიძლება. გონია რომ რაც უფრო მეტი ადამიანი მიხვდება რომ ქართული სამოსი, ეს არის პატრიოტიზმის გამოხატულებაც. ეს არის იმ ადამიანების დაფასება, რომელიც აი ამას ქმნის და უნდა რომ საზღურებს გარეთ გაიტანოს და სხვათა შორის არიან ესეთი დიზაინერები, რომლებმაც მოახერხეს და აი ამ რთულ კონკურენციაში და აი ამ რაღაცა ამ მოდის ინდუსტრიანო საკმაოდ ისეთია კონკურენტიანია. პარიშიც კი დაიმკვიდრეს თავისი ადგილი და ნიშა აქვს და მე მათ პატივს ცემ და გრძნობ რომ საქართველოში გემოვნება არსებობს ეს შენკაბაზეც ისევე მეტყველებს. ძალიან დიდი მადლობა მაკა, ჩემი სტუმარი იყო ერთ-ერთი ყველაზე გემოვნებიანი პირველი ლედი და მე მინდა მაკა არ ვარ გულგრილად თქვენ და მე განწყობილი, ძალიან დიდ პატივს ცემ, ძალიან მომწონ ხართ, მე
მგონი რაღაცას მაქვს ხომ ჩემი ამოჩევები და ეს მინდა ვიცი რომ გიხვარს ეს. კი, კი, ძალიან კარგი გამოვიდა ეს შენი ჟურნალისტვის. ეს მინდა რომ გაჩუქო. ვაიმე ძალიან დიდი მადლობა. ატარე ქართული, იყავი ის რაც ხარ, იყავი თავისუფალი და იამაყერა ესეთი მაგარი პირველი ლედი ხარ. მადლობა. მადლობა ეკა ჩემო საყვარელო. საოცარ ძალიან მომწონს ეს ფოტო და ეს ჟურნალი რო გამოვიდა. აი მართლაც ყველა მაგნიშნა რომ ძალიან ესეთი ეფექტური და კარგი. ესეთი ფოტოსესია. კი. მადლობა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთ